დღეს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა რეფინანსირების განაკვეთის უცვლელად 8%-ზე დატოვების გადაწყვეტილება მიიღო. ცების მიმდინარე პროგნოზით წლის მეორე ნახევარში ინფლაცია მიზნობრივ 3%-იან მაჩვენებლის გარშემო იქნება. Პირველი ხუთი თვის მონაცემებით საქართველო-რუსეთის სავაჭრო ბრუნვა შემცირდა. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული საგარეო ვაჭრობის იანვარ-მაისის მონაცემებით ქვეყნის 8 მილიარდ 422 მილიონი დოლარის ღირებულების სავაჭრო ბრუნვაში რუსეთის უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორების რეიტინგში თურქეთის შემდეგ 11.9%-იანი წილი უკავია. რამ განაპირობა ხუთ თვეში ვაჭრობის შემცირება? გიყვებით საქმიან საღამოში. მიმდინარე წლის ხუთ თვეში საქართველოში მსუბუქი ავტომობილების იმპორტიც და ექსპორტიც შემცირებულია. საქსტატის მიხედვით იანვარ-მაისში საქართველოში 9-7 მილიონი დოლარის ავტომობილები შემოვიდა, რაც 23.4%-ით ნაკლებია. მთლიან იმპორტში კი მსუბუქი ავტომობილების წილი 20.6%-დან 15.7%-ამდე შემცირდა. იანვარ-მაისში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა 8 მილიარდ 422 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 2.2%-ით ნაკლებია. მოგესალმებით, ეს საქმიანი საღამოა გადაცემა, რომელშიც ბიზნესსა და ეკონომიკაზე ვსაუბრობ. ჩვენი გადაცემის ავტორები გიორგი თოლორდავა და გიორგი არონია ვარ. დავიწყოთ. საქართველოში რეფინანსირების განაკვეთი 8%-იან ნიშნულზე დარჩა. შესაბამისი გადაწყვეტილება ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა დღეს მიიღო. ქვეყნის მთავარი საპროცენტო განაკვეთის უცვლელად დატოვების გადაწყვეტილება სები ინფლაციური რისკებით და ეროვნული ვალუტის მერყეობით ხსნის. სების პროგნოზით, მიმდინარე წლის მეორე ნახევარში ინფლაცია 3%-ის გარშემო დასტაბილურდება და თუ დამატებითი რისკები არ რეალიზდება, რეფინანსირების განაკვეთის შემცირება ფრთხილი ნაბიჯებით გაგრძელდება. თუმცა იმ შემთხვევაში, თუ ინფლაციური ფაქტორები დარჩება, სებში მკაცრი პოზიციის ხანგრძლივად შენარჩუნებას ან მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას არ გამორიცხავენ. ჩვენ ამ ეტაპზე მივიღეთ გადაწყვეტილება რეფინანსირების განაკვეთი უცვლელად დაგვიტოვებინა 8%-ის დონეზე, თუმცა ვხედავთ, რომ მაკროეკონომიკური ფუნდამენტური ფაქტორები კლავაც ძლიერია, კლავაც დადებითია, ეს ეხება ყველა შემადგენელ ნაწილს, დაწყებული ეკონომიკური ზრდით, დამთავრებული გზავნილებით, ტურიზმით და ასე შემდეგ. გამნარი აქედან ჩვენ გვაქვს ყველა საფუძველი ვივარაუდოთ, რომ კლავაც სხვა თანაბარ პირობებში ჩვენ გავაგრძელებთ მონეტარული პოლიტიკის სუბუქების გეს. ნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომის გადაწყვეტილებასთან დღეს საქართველოს საგარეო ვაჭრობის სტატისტიკას გასაჯაროდა. 2024 წლის პირველ ხუთ თვეში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა 8 მილიარდ 422 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 2.2%-ით ნაკლებია. ამ თანხის უდიდესი ნაწილი ტრადიციულად იმპორტზე მოდის, რადგან საქართველო, როგორც ცნობილია, ნეტო იმპორტიორი სახელმწიფოა. იანვარ-მაისში 6 მილიარდ 118 მილიონი დოლარი საქონელი შევიძინეთ, რაც წლიურად 0.7%-ით ნაკლებია. იმპორტთან ერთად მკვეთრად კერძო 9.2%-ით იკლო ექსპორტმა, ანუ ამ პერიოდში საქართველომ საზღვარგარეთ 2 მილიარდ 274 მილიონი დოლარი საქონელი გაყიდა. ამჟამინდელი მონაცემებით უარყოფითი სავაჭრო ბალანსი საგარეო სავაჭრო ბრუნვის 46.1%-ს შეადგენს. შეიძლება გაგიჩნდეთ კითხვა, თუ რამ გამოიწვია საქართველოდან ექსპორტის შემცირება. ამ კითხვას რომ უპასუხოთ, სტატისტიკას უნდა შევხედოთ. 2024 წლის იანვარ-მაისში ექსპორტის შემცირება დიდწილად საქართველოდან მეორადი ავტომობილების და სასუქების ექსპორტის შემცირებას უკავშირდებოდა. ავტომობილები მართალია ჯერაც საქართველოს მთავარ საექსპორტო საქონლად რჩება თითქმის 750 მილიონიანი მაჩვენებლით, მაგრამ თავად ეს რიცხვი წლიურად 7%-ით არის შემცირებული. პროცენტულად გაცილებით დიდი კლება დაფიქსირდა აზოტოვან სასუქებთან მიმართებით, კერძოდ კლების მაჩვენებელი 40%-ია. მაშინ
რა ხდება ქვეყნების მხრივ, ანუ რომელი ქვეყნები ყიდულობენ ყველაზე დიდი ღირებულებით ქართულ პროდუქტებს. ამ ჩამონათვალში პირველ ადგილს ყირგიზეთი იკავებს, სადაც ქართველმა ექსპორტიორებმა $360 მილიონი საქონელი გაყიდეს, ანუ ცენტრალური აზიის ამ ქვეყანაზე საქართველოს საგარეო შემოსავლის თითქმის 16% მოდის. ამ ჩამონათვალში მეორე ადგილს კიდევ ერთი აზიური სახელმწიფო ყაზახეთი იკავებს, სადაც $275 მილიონი საქონელი გავიდა ექსპორტზე. მესამე ადგილს რუსეთის ფედერაცია იკავებს, მეოთხეზე და მეხუთეზე კი მეზობელ სომხეთსა და აზერბაიჯანს ხვდებით, მაგრამ ამ ქვეყნებში ექსპორტი მკვეთრადაა შემცირებული. ექსპორტი მკვეთრად ასევე კერძოდ 51%-ითაა შემცირებული ჩინეთის მიმართულებითაც. თუმსუბუქი ავტომობილები საქართველოსთვის შედარებით ახალი საექსპორტო საქონელია, იგივე ნამდვილად ვერ ვიტყოდ ღვინოზე, რომელიც საქართველოსთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროდუქტია, როგორც ეკონომიკურად და ფინანსურად, ასევე კულტურულად. 2024 წლის იანვარ-მაისში საქართველოდან ღვინის ექსპორტი გაიზარდა, თანაც მკვეთრად. ბოლო 5 თვეში ქართველმა მეღვინეებმა $140 მილიონი ღირებულების 59500-მდე ტონა ღვინო გააყიდეს, რაც გასული წლის ექსპორტის ღირებულებას 36%-ით, ხოლო მოცულობას 39%-ით აღემატება. საინტერესოა, რომ 2024 წლის პირველი 4 თვის განმავლობაში საქართველოდან ღვინის ექსპორტი ისტორიულ მაქსიმუმზე იყო და ყოველთვიურად იზრდებოდა, მაგრამ მაისში იგი შევცერდა. თავად ეს ტენდენცია ღვინის მთავარ საექსპორტო ქვეყანაში, რუსეთში, გადაზიდვების ზრდას უკავშირდება. 1 მაისიდან, როგორც იცით, რუსეთში ალკოჰოლურ სასმელებზე აქციზი 3ჯერ გაიზარდა, რის გამოც მეღვინეებმა გადაწყვიტეს, რომ ღვინის დიდი ნაწილი რუსეთში მანამ შეეტანათ, სანამ ღირებულება გაუძვირდებოდათ. რუსეთისა და ღვინის გახსენებაზე გეტყვით იმასაც, რომ წლის პირველი 5 თვის მონაცემებით საქართველოს რუსეთის სავაჭრო ბრუნვამ 5.3%-ით იკლო და $1.4 მილიარდი შეადგინა. თავად ეს კლება ორმხრივი, ანუ ის იმპორტის და ექსპორტის კლებითაა განპირობებული. ამ პერიოდში საქართველოდან რუსეთის ფედერაციაში საქონლის ექსპორტის მაჩვენებელი 2.9%-ით შემცირდა და $273 მილიონი შეადგინა. რუსეთში ექსპორტის კლების ერთ-ერთი ფაქტორი ფეროშენადნობების რეალიზების მკვეთრი შემცირება და სუბუქი ავტომობილების რეექსპორტის ფაქტობრივად განულება, რაც ევროკავშირის მიერ დაწესებულ სანქციებს უკავშირდება. ამ დროისთვის რუსეთში ძირითადად ღვინო, სპირტიანი სასმელები, მინერალური და მტკნარი წყლები და კომპოტები იყიდებოდა. განსხვავებული მდგომარეობა იმპორტის კუთხით. წლის პირველ 5 თვეში საქართველოდან რუსეთში ექსპორტისთვის $730.978 გავიდა, რაც წლიურად 6%-იანი კლება. იმპორტის შემცირება ძირითადად ტრადიციულად რუსული პროდუქტების იმპორტის შემცირებას უკავშირდება. ამ შემთხვევაში უმეტესწილად საწვავს გულისხმობთ, რომელიც საქართველოსთვის რუსეთიდან იმპორტის მიხედვით უმსხვილეს სასაქონლო ჯგუფების ჩამონათვალში შედის. აღნიშნულ სიაში ასევე ხვდებით ფოლადის ნაწარმს, ხორბალს და მინის ბოთლებს, რომლებშიც ხშირად ქართული ღვინო ისხმება. საგარეო ვაჭრობაზე საუბარს ისე ვერ დავამთავრებთ, ორივე სიტყვა მეორად ავტომობილებზეც რომ არ ვთქვათ. მით უფრო რომ მიმდინარე წლის 5 თვეში შემცირდა როგორც იმპორტი, ასევე ექსპორტი. იანვარ-მაისში საქართველოში $97 მილიონი ავტომობილები შემოვიდა, რაც რაშადელზე თითქმის მეხუთედით ნაკლებია. შედეგად მთლიან იმპორტში მსუბუქი ავტომობილების წილი 20.6%-დან 15.7%-მდე შემცირდა. ამ პერიოდში ყველაზე მეტი ავტომობილი ქვეყნებიდან შემოვიდა, სადაც ავტომობილებს აწარმოებენ, ანუ ამერიკიდან, გერმანიიდან, იაპონიიდან, სამხრეთ კორეიდან და აგრეთვე ჩინეთიდან. რადიკალურად განსხვავებული მდგომარეობა ავტომობილების ექსპორტთან დაკავშირებით, რომელმაც ასევე იკლო. საქართველოდან მსუბუქი მანქანების ექსპორტი ისეთ ქვეყნებში ხორციელდება, რომელთა საავტომობილო წარმოებასთან არაფერი არ აქვს საერთო. ამ მხრივ ყირგიზეთი ლიდერობს, სადაც ქართველებმა $330 მილიონი ავტომობილები გაყიდეს. მეორე ადგილს ყაზახეთი იკავებს, მესამეზე კი აზერბაიჯანს ხედავს, სადაც ავტომობილების ექსპორტი 50%-ით იმატა. სიაში ასევე არის სომხეთი და აგრეთვე ტაჯიკეთი. ავტომობილებთან და ღვინოსთან ერთად საქართველოსთვის მნიშვნელოვანი საექსპორტო პროდუქტების ჩამონათვალში თხილსაც ხედავთ, რომლის წარმოება მსოფლიოში მზარდი დინამიკით ხასიათდება. როგორც საინვესტიციო ბანკ გალთენ თაგარტის მიერ მომზადებულ კვლევაში ვკითხულობთ, პლანეტაზე ყველაზე მეტ თხილს ჩვენი მეზობელი თურქეთი აწარმოებს, რომელზეც მიწოდების 71% მოდის. ამ სიაში საქართველო მე-6 ადგილს იკავებს და მასზე მსოფლიო თხილის წარმოების 2.5% მოდის. საქსატის ოფიციალური მონაცემებით გასულ წელს საქართველოდან $99 მილიონი თხილი გავიდა ექსპორტზე, ხოლო 2024 წლის იანვარ-მაისში ეს მაჩვენებელი $31.8 მილიონია. ბოლო წლებში საქართველოდან თხილის ექსპორტი მკვეთრად იკლებს.
ახლა კი დროა საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე გადავიმსახოთ. მოგახსენებათ, დღეს არის ამერიკის შეერთებულ შტატებში ფედერალური დასვენების დღე, შესაბამისად საბონო ბირჟებზე სავაჭრო სესია არ იხსნება, ამიტომაც ზღვა დაგვრჩენია შევაფასოთ განვლილი სავაჭრო სესიის შედეგები, რომელიც მინდა გითხრათ, რომ იყო პოზიტიური, თუმცა შედარებით მსუბუქი ფორმებით, რადგანაც ყველაზე კარგი შედეგი მაგალითად ჰქონდა S&P 500 ინდექსს, რომლის ღირებულებაც გაიზარდა ნოლმთელი 25%-ით, ხოლო დაუ ჯონსის ინდუსტრიული ინდექსის შემთხვევაში მატების მაჩვენებელი იყო 0.14%, ნასდაკთა მიმართებით კი ცვლილება ფაქტობრივად არც კი ყოფილა. ამერიკიდან ევროპასა და აზიაში ვინაცვლებთ, ევროპაში ვითარება გვაქვს არასახარბიელოდ, მოდი ასე ვიტყოდი, 600 უმსხვილეს კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია არის შემცირებული 0.18%-ით. ჩინეთში შანხაის ინდექსი 0.41%-ით დაეცა, ხოლო პოზიტიური შედეგი გვაქვს იაპონიაში, სადაც ინდექსის ღირებულება 0.23%-ით არის გაზრდილი. საფონდო ბირჟებიდან ენერგეტიკულ ბირჟაზე ვინაცვლებთ, სადაც მთელი კვირის განმავლობაში მოგახსენებათ იყო ზრდა და ნავთობი არის რეალურად გაძვირებული. ბრენტის ფასი მაგალითად $85 აჭარბებს, WTI-ის ფასი კი $81.5 ფარგლებში მერყეობს, რაც საერთო ჯამში ერთ კვირაში თითქმის 4%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. დასავლური ნავთობისგან განსხვავებით, უფრო მკვეთრად არის გაძვირებული რუსული ნავთობი, როგორც ხედავთ, ურალის ღირებულება ლამის $78 აღწევს, რაც ერთ კვირაში თითქმის 8%-ით, ერთ თვეში 14, ხოლო ერთ წლიან პერიოდში საერთოდ 34%-ით გაძვირებული მაჩვენებელია, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ამჟამად რუსული ნავთობი, ანუ ურალი არის რეალურად ენერგეტიკულ ბირჟაზე ყველაზე მეტად გაძვირებული ენერგო რესურსი, რაც საბოლოო ჯამში რაღა თქმა უნდა ქართულ ბაზარზეც აისახება, რადგანაც მოგახსენებათ, საქართველო რუსულ ნავთობს საკმაოდ აქტიურად იყენებს და პრინციპში საქართველოში უკვე ხედავთ, რომ ბენზინი და დიზელი ამ ყველაფრის ფონზე არის გაძვირებული, თანაც წლიურად საშუალოდ 30%-ით, რაც ზუსტად ემთხვევა გაძვირების მაჩვენებელს. ასევე მატებას ხედავთ ბუნებრივი აირთან მიმართებით, დღის განმავლობაში 2% მოიმატა ევროკავშირის მასშტაბით ბუნებრივი აირის ფასმა და როგორც ხედავთ, მეგავატი საათი ენერგიის ფასი ამჟამად შეადგენს ევროკავშირში 35 ევროს, რაც ერთ თვეში 11%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. აქვე ოქროზეც უნდა ვისაუბროთ, მისი ფასიც არის მცირედით მომატებული და უნცია მეტალის ღირებულება, როგორც თავად ხედავთ, შეადგენს $2,070, რაც ერთ კვირაში 9.5%-ით გაზრდილი მაჩვენებელია, ხოლო ერთლიან პერიოდში მატება შეადგენს საშუალოდ 20%-ს, ვერცხლთა მიმართებით კი საერთოდაც ზრდა არის თითქმის 28%-ზე, მოკლედ ოქროსა და ვერცხლს ნამდვილად კარგად აქვთ საქმე. კრიპტოინდუსტრიაზე ვინაცვლებთ, სადაც ასევე პოზიტიური ტენდენცია შეინიშნება ბოლო საათის განმავლობაში, 1.5%-ით არის გაზრდილი ინდუსტრიის საერთო შეფასება და იგი ამჟამად $2,360 მილიარდს შეადგენს. ბიტკოინის ფასი $75,000-ია, ეთერეუმი კი $3,500-ად ივაჭრება, მატება 1-4%-ის ფარგლებშია. კაპიტალიზაცია ბიტკოინის გვაქვს $1,181 მილიარდი, ეთერეუმის კი $493 მილიარდი. აქვე ჩვენს ეროვნულ ვალუტაზეც უნდა ვისაუბროთ, SEB-ის მხრიდან ფინანსირების განაკვეთის უცვლელად დატოვების ფონზე ქართული ვალუტა დოლართან მიმართებით ძალიან მკვეთრად ლამის 5.5 თეთრით გამყარდა და კურსმა როგორც ხედავთ შეადგინა 2.80. აგრეთვე ანალოგიურად მყარი ტენდენცია ჰქონდა ლარს ევროსთან მიმართებითაც და გასვლითი კურსი როგორც ხედავთ შეადგენს უკვე 3-ს, ხოლო სტერლინგის გასვლითი კურსი 3.57-ია, როგორც შანს ერთგვარად SEB-ის მხრიდან გავრცელებული სიახლე ტრეიდერებმა პოზიტიურად მიიღეს, თუმცა აქვე რა თქმა უნდა არ არის გამორიცხული მსხვილი ერთჯერადი ტრანზაქციების განხორციელების ალბათობაც, რომელსაც ჩვენ რა თქმა უნდა ესე საჯაროდ ვერ ვხედავთ, თუმცა ბუმბერგის სისტემაში შესაძლოა ვინმე ძალიან დიდი მოცულობით უცხოური ვალუტა გაეყიდოს, ამას კი ეროვნული ვალუტის გამყარება გამოიწვიოს ან პირიქით ეროვნული ვალუტა შეესყიდოს, ამას ჩვენ ჯერჯერობით ვერ ვხედავთ, თუმცა მომავალში ამის შესახებ ინფორმაციას აუცილებლად გავიგებთ. მანამდე კი გადავხედოთ ქართულ კომპანიებს. საქართველოს ბანკი ჯგუფის აქციების ღირებულება დღესაც შემცირდა 9.5%-ით და როგორც ხედავთ ერთიან პერიოდში საშუალოდ გვაქვს 30%-იანი კლება. საქართველოს კაპიტალის შემთხვევაში შედარებით უკეთესი ვითარება, დაახლოებით 9.5%-ით არის აზრდილი აქციები, ხოლო TBC-ის ჯგუფის შემთხვევაში ზრდის მაჩვენებელი კიდევ უფრო მკვეთრია და იგი 1.85%-ს შეადგენს და ბოლო 2 დღეა შეგვიძლია ვთქვათ, რომ TBC საკმაოდ პოზიტიური შედეგები აქვს. მოკლედ, აი ესეთი ვითარება გვაქვს ამ წუთებში საფონდო ბირჟებზე, ჩვენ კი საქმეს აღამოს სხვა მნიშვნელოვანი საკითხებით ვაგზავნებთ.
ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომლის შესახებ დღეს საქმეს აღმოჩენ მოგიყვებით, არის სისტემა, რომელიც მთელი ევროპის ყურადღების ცენტრშია. ეს არის ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატი, სადაც მონაწილეობს ასევე საქართველოს საფეხბურთო ნაკრები, რომელმაც გუშინ ჩაატარა ძალიან საინტერესო ჩვენთვის სამწუხარო, მაგრამ მიუხედავად მარცხისა ძალიან კარგი და ხარისხიანი მატჩი. დღეს რეიტინგების ფორმატში მოგიყვებით ცოტა ხანში იმ 11-ეულის შესახებ, რომელიც გამოდიან ეს ფეხბურთელები ევროპის ჩემპიონატზე და რომელთაც ტრანსფერმარკტი აფასებს ყველაზე ძვირად, ანუ ყველაზე ძვირად ღირებული 11-ეულის შესახებ მოგიყვებით. დღეს აგრეთვე ვისაუბრებთ კომპანიის შესახებ, რომელიც თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთელი პლანეტის ყურადღების ცენტრშია. ეს არის NVIDIA, რომელიც ახლა უკვე 11-ის ნაკლები პლანეტის ყველაზე ძვირად შეფასებული კომპანია, რომლის აბაზრო კაპიტალიზაცია 3,730 მილიარდ დოლარს აჭარბებს და ის უსწრებს აბსოლუტურად ყველა კომპანიას, რომელიც ოდესმე გაგიგიათ. NVIDIA-ს შედეგები არის ნამდვილად შთამბეჭდავი და გასაოცარი, სწორედ ამიტომაც საქმიან საღამოში მოგიყვებით რეალურად კომპანიის აღმასრულებელ მიზეზებს და ასევე შემოგთავაზებთ ნაცვლად კომპანიის დამფუძნებლის ჯენსენ ჰუანგის ინტერვიუდან, რომელიც თავად აღგვიწერს და გვეუბნებათ, როგორ შექმნა მან ასეთი წარმატებული კომპანია და რა იყო მისი წარმატების საიდუმლო. რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი იმყოფება ძალიან საინტერესო ვიზიტით ჩრდილოეთ კორეაში. მას შემდეგ ის გაემგზავრება სავარაუდოდ ჰანოიში, ვიეტნამის დედაქალაქში. დღეს მოგიყვებით გეოპოლიტიკაზე გეტყვით, თუ რა ხდება მსოფლიოში, რადგან ეს ერთ-ერთი ის თემაა, რომელიც ჩვენ ძალიან გვაინტერესებს. თუმცა პირველ რიგში დავიწყოთ საქმიანი საღამო ქართული ბიზნესის სიახლეებით. ერთ-ერთი თემა, რომელსაც ბოლო დროს საქართველოში აქტიურად განიხილავენ, ნავთობისა და გაზის კორპორაციას უკავშირდება. ეს თემა მას შემდეგ გახდა აქტუალური, რაც საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე ოპოზიციონერმა დეპუტატმა რომან გოცირიძემ ფინანსთა მინისტრის მოადგილეს კითხა. თუ რატომ ასესხა სახელმწიფომ ფული ნავთობის და გაზის კორპორაციას, რატომ არ აბრუნებს ის ვალს და რატომ არ სწავლობს სახელმწიფო კორპორაციის საქმიანობას. ამ შემთხვევაში საუბარია სესხზე, რომელიც მოკლევადიანი ლიკვიდურობის პრობლემების აღმოსაფხროლოდ კორპორაციას 2022 წელს დასჯერდა. ამავდებულების დაფარვა ორ ეტაპად იყო დაგეგმილი, მათ შორის 2023 და 2024 წლებში. ამ კითხვებს პარლამენტში ფინანსთა მინისტრის მოადგილემ უპასუხა. გიორგი კაკაურიძის თქმით, თავის დროზე თანხა გამოიყო არა ლიკვიდურობის პრობლემის აღმოსაფხროლოდ, არამედ დიდი ოდენობით გაზის სასურველ ფაშის შეძენისთვის. მინისტრის მოადგილემ განაცხადა ისიც, რომ მთავრობამ კორპორაციას გადახდის გრაფიკი დაუკორექტირა. გაზის ტარიფი რაც გვაქვს, მათ შორის არის იმის დამსახურება, რომ ნავთობისა და გაზის კორპორაცია აკეთებს სუბსიდირებას. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ გაზის ტარიფის მატება მოგვიწევდა. საჭირო იყო ერთიანად დიდი მარაგის შეკეთება იმისათვის, რომ გაზის ღირებულება ყოფილიყო უფრო იაფად ნაკიდი, ვიდრე სხვა შემთხვევაში ვიყიდით. ამიტომ გახდა საჭირო ნავთობისა და გაზის კორპორაციის 300 მილიონი არ იყო, 230 მილიონი იყო. დღეს მოქმედი გრაფიკის მიხედვით წელს მოუწევს ნაწილის დაბრუნება მიმდინარე წლის დეკემბერში, ნაწილის უკვე დასრულდება თავისი საპროცენტო თანხით, რომელზეც პროცენტის გადახდათ უწევთ ეს უფასოდ არ მიგვიციეს ფული, იგივე ფასში მიეცეთ, რაც ჩვენ გვიწევს ეს ხება. ნავთობის გახსენებაზე ავტომობილებზეც უნდა მოგიყვეთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ელექტრომობილებზე. ქართულ თეგეტა ჰოლდინგში შემავალმა Volvo Cars საქართველო მოხმარებელს ახალი სრულიად ელექტრო EX30 წარუდგინა. შვედური ბრენდის სხვა ავტომობილის მსგავსად EX30 აღჭურვილია Volvo-ს უსაფრთხოების უმაღლესი სისტემებით. მიუხედავად იმისა, რომ EX30 SUV კატეგორიაში Volvo-ს ყველაზე კომპაქტური ზომის ელექტრომობილია, მას საკმაოდ მოცულობითი სალონი აქვს. EX30 წარმოდგენილია როგორც 2, ისე 4 წამყვანი თვლებით. ელექტრომობილს სრული დამოხვით 500 კილომეტრამდე მანძილის დაფარვა შეუძლია, ხოლო თავად ავტომობილი 100 კმ/სთ-ამდე სიჩქარეს 3,600 წამში ავითარებს. მოსახერხებელი ზომით, ჭკვიანი ტექნოლოგიითა და სხვადასხვა კონფიგურაციით Volvo EX30 შექმნილია მოხმარებელთა ფართო სპექტრისთვის. ელექტრომობილს აქვს ციფრული გასაღების ფუნქცია, რაც საკმაოდ მოსახერხებელს ხდის ავტომობილის სხვებთან გაზიარებას. ახალი მოდელისთვის შექმნილია აგრეთვე აპლიკაცია, რომელიც მოიცავს ავტომობილთან დაკავშირებულ ყველა შესაბამის მომსახურებას, დაწყებული დამოხტვით, დამთავრებული სავსე ავტოსადგომზე მანქანის პოვნით. ახალი Volvo EX30 საკმაოდ კონკურენტული ღირებულებით შემოდის ქართულ ბაზარზე. მისი სარეალიზაციო ფასი 36,000 ევროდან იწყება. ჩინური სატვირთო ავიაკომპანია SF Airlines-ი ურუმჩი თბილისის მიმართულებით სატვირთო რეისებს შეასრულებს. SF Airlines-ი სატვირთო რეისებს Boeing 757 ტიპის ხომალდით შეასრულებს. პირველ ეტაპზე ფრენები კვირაში ერთხელ მოხდება, 24 აგვისტოდან კი კვირაში ორჯერ. SF Airlines-ი ჩინეთის უმსხვილესი ავიაკომპანიაა, რომელიც მსოფლიოს 80-ზე მეტი ხომალდით მთელ მსოფლიოში ოპერირებს.
California will manage to map on the 500 global. Not only Sakartology 500 in Eurasia, Sahelit operators or etas the sum, also the Totmet startup, $7 million, Hasiatasi, dollars in Vistiagana Horcella, Ampanchiro Goods, Snobilian 500 global Tanirt, Sakartolos Innovative Episode Technology, Sagan to the Sakartolos Bank, Imonazilober. Parliament is with Argon Langarjistana, Quatapin and Sebuli startup episode, the Sinatiliano Titmis, Mehutedi Adamianuri Capitalis, Martwis Technology Sector Sarmod. Startup is 15% of the market generally Arian, Pinteki, Marteki, Asebe, Etteki. Ქვეყანაში შექმნილი ბიზნეს გარემოს შესახებ ინტერპრეს ნიუსთან ინტერვიუში საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა ისაუბრა. რობინ დანიგანმა განაცხადა, რომ გეგმავს ამერიკაში 40 ქართველი ბიზნესმენის თანხლებით ჩავიდეს, რათა მათ ბიზნეს კავშირებსა და ინვესტიციებზე ისაუბრონ. ელჩის თქმით, ბიზნესმენები შეერთებული შტატების ვაჭრობის მდივანს თეთრ სახლში შეხვდებიან. Shodera Pnista Sakartulus critical infrastructure is Kanvitareba Gadam Squatia the Mind of Quarum Momoval Quiras and Amshabat Quiras Wapirep Chavi the Share Tabu Statepshi or Mutsi Cartuli businessmenis. Utsemeti companies, Cartuli Company Biscan Shemgari delegates, Tanklebit, Reta Isaubron Share Tabu Statepshi business capture up Sada investitions. Shahodra Shadgeba Share Tabulish Tatebis Vajrobism Divantan, Shahodra Kneba Tetr Sakshi. Meamas Vakatep 20 economic Kurikavshire, Biscasarma Blood, Gerarum Share Tabu Statepsa the Sakartulus Shores economic Kurikavshire, Absolutura Douts Lebel. Kushin Sagam, Shevtiam Company, Bistar Momatkinleps, from Lebisim Zadibians as a swell of the share to Bustadepsh, Tanamusau Breptanam, Martles, Chesanishnavisha Hodrebis Kamusar and a blood. Pikrobamas real or investitia Mokoba, or even Haris Meti investitia, share to Bustadebis, Company Bismir, the Meti investitia share to Bustadepsh. Kasuli Hotitlis Gamalo Bashi, some minister of my Rogafirisgan at Germeti Pula di Dahmareba Migas with Resamokalako sector. I saw a damn disbalance is going to cause that more BMG TV is Rami Setteriradgan, Estemashi Archia, Largalantium, the Lizard Delisuis, BMG's entire redactor is Kitrops Akartulus University's rector, Kokatopuria was Hips. Saministroema, Uriatas Schramet, Ozdot, Tlepshi, Eurocav Shirisgan, at Germeti, Pula di Dahmareba Mires, with Resamokalako sector, Machoris, Ganat Lebi Saministro Miro, Samet Million Euro. Ra problem in Bisgamot Rosha Uzlia, Rusulkanus. Ganat Lebi System Ashida, Rashe Sazlobe Bishesleba Dakargon, Student Ebma, Tu, Sakartolo, Euro Integratis Gzaz Dashonda. Resaramos Atisna Hevarze, Sakartolos, Universitetis Rectori, Koka Topuria. Certainly, Telara Gelantia Stanet. ნახევარ გამტარების და კომპიუტერული ჩიპების მწარმოებელი ამერიკული ტექნოლოგიური გიგანტი Nvidia პლანეტის უმსხვილესი კომპანია გახდა. მისმა საბაზრო კაპიტალიზაციამ 3 trillion 375 მილიარდ დოლარს მიაღწია, რაც Microsoft-ის და Apple-ის საბაზრო შეფასებაზე უფრო მაღალი მაჩვენებელია. Nvidia-ს წარმატების ისტორია 1993 წლიდან იწყება, როდესაც წარმოშობით ტაივანელმა მეცნიერმა Jensen Huang-მა ტექნოლოგიური სტარტაპი დააფუძნა. აღსანიშნავია, რომ საკუთარი კომპანიის დაფუძნებამ ნეჰუანგი AMD-ში მუშაობდა. თავად AMD კი ამ ინდუსტრიის ლიდერი იყო და მასთან კონკურენციის გაწევა არარეალისტურ ამოცანას წარმოადგენდა. თუმცა ის დარწმუნებული იყო, რომ მისი ხედვა კომპიუტერულ ინდუსტრიას თავდაყირა დააყენებდა. ჰუანგი ჯერ კიდევ 90-იან წლებში აცნობიერებდა, რომ გართობის მომავალი კომპიუტერულ თამაშებში იყო. ამ ინდუსტრიის განვითარებას კი მძლავრი კომპიუტერები და გრაფიკული ბარათები სჭირდებოდა, რასაც იმ პერიოდში ფაქტობრივად არავინ აწარმოებდა. 90-იან წლებში დეველოპერებისა და დიზაინერების მთავარი გამოწვევა სწორედ კომპიუტერების შეზღუდული შესაძლებლობები იყო. ჰუანგს კი სწორედ ამ პრობლემის გადაჭრა ჰქონდა გადაწყვეტილი. Კომპანიის დაარსებიდან დაახლოებით 10 წელიწადში Nvidia პლანეტის ყველაზე მძლავრ გრაფიკულ ბარათებს აწარმოებდა. კომპანიის მთავარი ფოკუსი კი gaming ინდუსტრია იყო. დაარსებიდან დღემდე კომპანია პრინციპში ამ ღირებულებას არ ღალატობს და Nvidia-ს მთავარი ამოცანა ყოველთვის მოთამაშეების სურვილების მაქსიმალურად დაკმაყოფილება და დიზაინერებისა და მათი გვერდითყოფი არტისტების ოცნებების აღსრულება. ამ ფილოსოფიით 2021 წელს Nvidia საბაზრო კაპიტალიზაციამ 821 მილიარდ დოლარს მიაღწია, რაც gaming boom-ით იყო განპირობებული. Pandemic period, computer თამაშებზე მოთხოვნა მოგეხსენებათ რეკორდულად გაიზარდა, რამაც Nvidia-ს შემოსავლების კვეთრი მატებაც გამოიწვია. Სისწრაფის, სიმძლავრისა და სრულყოფილებისაკენ სწრაფვამ Nvidia უმაღლეს მწვერვალამდე აიყვანა, თუმცა გეიმერული აზარტით მოწამლული Jensen Huang-ისთვის ეს არ იყო საკმარისი. Მისი შემდეგი სამიზნე სუპერკომპიუტერის შექმნა იყო, რომელსაც არა უბრალო მომხმარებელი, არამედ ხელოვნური ინტელექტი გამოიყენებდა. 2022 წელს მსოფლიომ
Nvidia-ს ახალი ქონელება H100 იხილა. კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე მძლავრი პროფესიონალური ვიდეო ბარათი. 2022 წლის ნოემბერში კომპანია OpenAI სოფლოს უახლესი თავობის ხელოვნური ინტელექტი ChatGPT წარუდგინა, რომელიც რა თქმა უნდა Nvidia-ს ვიდეო ბარათებს იყენებდა. 2023 წლისთვის გლობალური ტექნოლოგიური ინდუსტრიის მთავარი ამოცანა საუკეთესო ხელოვნური ინტელექტის შექმნა გახდა. ამისთვის მისაღწევად კი რაც შეიძლება მეტი სერვერის მოწყობა და Nvidia H100-ის ყიდვა გახდა საჭირო, რომლის საწყისი ფასიც $40,000-დან იწყება. ამჟამად სილიკონის ველზე ყველაზე მოთხოვნადი საქონელი სწორედ Nvidia H100-ია, რომლის შესაძენად კომპანიები მზად არიან რამდენიმე თვე რიგშიც კი იდგნენ. ექსპერტები შეფასებით, Google-თან, Intel-თან და AMD-სთან შედარებით Nvidia ტექნოლოგიურად დაახლოებით 3 წლით წინ არის, რაც ტექ ინდუსტრიაში 3 საუკუნეს შეიძლება შევადაროთ. Nvidia ამჟამად gaming ბაზრის 83%-ს აკონტროლებს. ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით კი Nvidia-ს ჩიპებზე ბაზრის ფაქტობრივად 90% მოდის. Nvidia-ს აღმასვლის ფონზე ცხადია გაიზარდა მისი დამფუძნებლის და ხელმძღვანელის ჯენსენ ჰუანგის ქონებაც, რომელიც ამჟამად $115 მილიარდს აღწევს. რაც შეეხება თავად კომპანიას, მისი აქციების ღირებულება ბოლო 5 წლის განმავლობაში თითქმის 3500%-ით არის გაზრდილი, რაც უმსხვილეს კომპანიებს შორის დაფიქსირებული საუკეთესო მაჩვენებელია. ადამიანი ცხადია მსოფლიოს ყველაზე ძვირადღირებულ კომპანიას ისე ვერ შექმნის, მისი პირმშოს შესახებ ამბები სხვას რომ არ მოუყვეს. ასე მოხდა ჯენსენ ჰუანგის შემთხვევაშიც, რომელიც ბოლო დროს ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ ადამიანად იქცა პლანეტაზე და დაახლოებით ისეთივე სტატუსი მოიპოვა, როგორც ილონ მასკს ჰქონდა რამდენიმე წლის წინ. ამგვარად ერთ-ერთი კითხვა, რომელსაც ჯენსენ ჰუანგს ეკითხებიან და ხშირად უსვამენ, იმ გამოწვევებს უკავშირდება, რომელთა გადალახვა მას და მის გუნდს შექმნის შემდეგ მოუწიათ. წარმატებისა თუ წარუმატებლობის მიმართ რეაქცია ყოველთვის ერთნაირი მაქვს და ის ნეიტრალურია. თუკი აქციების ღირებულება მკვეთრად იზრდება ან მცირდება, მაშინვე ვაკვირდები კომპანიის ფუნდამენტურ ფაქტორებს. რამე ხომა არ შეცვლილა. თუ კომპანიის შესახებ ყველაფერი ისე ვისია, თუ გრავიტაციის კანონი ისევ მუშაობს, თუ ფიზიკის კანონები ისევ ძალაშია და თუ მსოფლიო ისევ აგრძელებს არსებობას, მაშინ საქმის კეთებას ვაგრძელებთ. ეს რთული წარმოსადგენია, თუმცა სწორი სტრატეგია სწორედ ეს არის. საფონდო ბირჟაზე ინვესტორების განწყობის ამოცნობა ძალიან რთულია, შეიძლება ითქვა შეუძლებელიც კი. თუკი კომპანიის ხელმძღვანელი აქციების ფასის ცვლილებების მიხედვით დაიწყებს კომპანიის სტრატეგიის გადახედვას, მაშინ კომპანია დასახულ მიზნებს ვერასოდეს მიაღწევს. უფრო მეტიც, ასეთი კომპანია უმოკლეს ვადებში აღმოჩნდება გაკოტრების ზღვარზე. კომპანიის მიდგომა და სტრატეგია მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა შეიცვალოს, თუ ბაზარზე რაღაც ახალი გამოჩნდება ფუნდამენტური ფაქტორებიდან რაღაც შეიცვლება. ასეთ შემთხვევაში უმოქმედობა სასიკვდილო განაჩენი იქნება და ამ რისკის წინაშე Nvidia არ ერთხელ ყოფილა. 80%-იანი ვარდნის შემდეგ მინდა გითხრათ, რომ ყველაზე რთული საჯაროდ გამოჩენა. ასეთ დროს ყველას ყურადღება თქვენზეა მოპყრობილი და ყველა ცდილობს თქვენგან პასუხი მიიღოს, არადა ეს პასუხი არ გაქვთ. ასევე საკმაოდ რთულია დაბნეული და შეშინებული თანამშრომლების ხილვა, რომელთაც იმედი აქვს დაკარგული და ფიქრობენ, რომ მათ შრომას აზრი დაეკარგა. ჩემი შეფასებით, ასეთ დროს კარგმა ხელმძღვანელმა გუნდი უნდა გაამხნეოს და შეახსენოს, თუ რა მიზნებს უნდა მიაღწიოს კომპანია მომავალში და არა ხვალ ან ზეგ, რადგან მოკლევადიან პერსპექტივაზე კონცენტრირებით რევოლუციას ვერასოდეს მოახდენთ. Nvidia კი სწორედ ტექნოლოგიურ რევოლუციებზე დგას. როგორ უმკლავდებიან გამოწვევებს თქვენი თანამშრომლები, შიშის გრძნობა ხომ არ იპყრობთ მათ? ასევე გავიგე, რომ სამსახურში ზედმეტად მკაცრი, მომთხოვნი და დაკვირვებული ბრძანდებით, სიმართლე შეესაბამება თუ არა ეს? Nvidia-ში მუშაობა მარტივი ნამდვილად არ არის. საბედნიეროდ ჩემ გარშემო გენიოსები მუშაობენ, თავისი საქმის ნამდვილი პროფესიონალები, რომელთაც საუკეთესო განათლება და მრავალწლიანი გამოცდილება აქვთ. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ტექნოლოგიის ამ სფეროში Nvidia-ს გუნდი პლანეტაზე უკონკურენტოა და ამას ჩვენი შედეგებიც ატყობს. ცხადია, ასეთ ადამიანებთან მუშაობა არ არის მარტივი, რადგან ყოველი მათგანი უნიკალური და გამორჩეულია. სწორედ ამიტომ კომპანიაში ჰორიზონტალური მართვის სისტემაა დავნერგეთ, რაც იმას ნიშნავს, რომ აბსოლუტურად ყველა თანამშრომელს შეუძლია ნების მიერ საკითხის წამოწევა და დეპარტამენტის ხელმძღვანელები ვალდებულნი არიან ეს საკითხი ისეთივე პასუხისმგებლობით განიხილონ, როგორც ისინი უშუალოდ დირექტორთა საბჭოს დავალებას განიხილავდნენ. ამ მიდგომის წყალობით კომპანია მუდმივად ვითარდება, რადგან წარმოების ოპტიმიზაცია Nvidia-ს თანამშრომლებზე უკეთესად არც მეცნიერებს შეუძლიათ და არც ინვესტორებს. ჩემს ხასიათს რაც შეეხება, მდიახ, ნამდვილად კაცრი და მომთხოვნი ვარ, თუმცა ამის გარეშე სამყაროს შეცვლა შეუძლებელია. Nvidia ყოველდღიურად ამტკიცებს, რომ ის ბაზარზე საუკეთესოა, ეს კი მარტივი უბრალოდ ვერ
იქნება. ყოველი თანამშრომლისგან სრულ თავდადებას და პროფესიონალიზმს ვითხოვ, რის სანაცვლოდაც ისინი შესაბამის დაფასებასაც იღებენ და ამიტომაც რჩებიან კომპანიაში 10 წლეულების განმავლობაში. აქვე იმასაც გეტყვით, რომ კომპანიის მართვის ყოველ პროცესში ჩართული ვარ და არ არსებობს საკითხი, რომელთაც არ ვინტერესდები. არც ერთ საქმეზე უარს არ ვამბობ და არანაირ დავალებაზე არ მითქვამ, სამის კეთება არ მეკადრებაო. მოგეხსენება, ჩემი კარიერული გზა საპირფარეშოების ხეხვიდან დაიწყო და ისიც თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ამ აუდიტორიაში შეკრებილი საზოგადოებიდან ნებისმიერზე უფრო მეტი ტუალეტი მაქვს გახეხილი. ამიტომ არ არსებობს საქმე, რომელსაც არ გავაკეთებ. ეს ყველაფერი მაძლევს იმის საშუალებას, ზუსტად ვიცოდე, თუ რა ხდება კომპანიაში და როგორ მიმდინარეობს მუშაობის პროცესი. რადგან, როგორც იცით, Nvidia-ს წარმატების უზრუნველყოფა ჩემს ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანაა. წარსული ისა არასდაც Nvidia დგას, რომელიც წლების განმავლობაში იმ კომპანიად ითვლებოდა, რომელიც კარგ გრაფიკულ ბარათებს აწარმოებდა. თან ჯესე ჰუანგის და მისი კომპანიის შესახებ დიდად არაფერი იყო ცნობილი, გარდა იმისა, რომ Nvidia გეიმერების საყვარელი კომპანია იყო, რომელიც ვიდეო თამაშების მაღალ ხარისხში გაშვების საშუალებას აძლევდა. თუმცა წარსულთან ერთად ჯესე ჰუანგი აქტიურად საუბრობს მომავალზეც, რომელიც დიდწილად ხელოვნურ ინტელექტს უკავშირდება, ტექნოლოგიას, რომელმაც Nvidia მსოფლიოს ყველაზე ძვირადღირებულ კომპანიად აქცია. როგორც ჰუანგი ამბობს, მომავალში ბევრი დაბრკოლების გადალახვა იქნება საჭირო, მაგრამ მომავალი, მისი თქმით, მაინც ნათელია. ქენი შეფასებით, რა არის ის ფუნდამენტური გამოწვევები, რომელთან გამკლავება Nvidia-ს მომავალში აუცილებლად მოუწევს? ამ შეკითხვაზე ფიქრისას ჩემს გონებაში პრობლემების უსასრულო სიამ ჩაიარა, რომელიც ისეთი ვრცელი იყო, რომ შემეშინდა. საბედნიეროდ ამ პრობლემების უმეტესობა ტექნიკური, ანუ მოგვარებადი. დროსთან ერთად მძლავრი კომპიუტერების დახმარებით ჩვენ ამ პრობლემებს მოვაგვარებთ, ისევე როგორც ეს აქამდე არაერთხელ მოვახერხეთ. მიუხედავად პრობლემების სიუხვისა, მინდა გითხრათ, რომ მომავალთან მიმართებით ზედმეტად პოზიტიურად ვარ განწყობილი. განსაკუთრებით მახარებს ის ფაქტი, რომ კომპიუტერული გამოთვლების მოდელი და ხელოვნური ინტელექტი ეტაპობრივად მეცნიერო ინდუსტრიაში ინაცვლებს. ჩემი შეფასებით, შემდეგი AI რევოლუცია სწორედ მედიცინასა და ფარმაკოლოგიაში მოხდება. ხელოვნური ინტელექტი კი მილიონობით ადამიანის ცხოვრების გაუმჯობესებას შეძლებს. აქვე აგიხსნით, თუ რას გულისხმობ. ჩვენ უკვე შევქმნით DNA-ის, უჯრედის, მოლეკულების, ცილების და ადამიანის ორგანოების კომპიუტერული დიზაინი. ანუ ერთგვარი ციფრული ასლი, რომელსაც ხელოვნური ინტელექტი ისევე გამოიყენებს, როგორც მეცნიერი რეალურ უჯრედსა თუ ორგანოს გამოიყენებდა შესასწავლად. ეს ყველაფერი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ხელოვნური ინტელექტს ციფრულ სამყაროში უსასრულო რაოდენობის ცდების ჩატარება დავავალოთ. მოგეხსენება, წამლებისა და პრეპარატების შექმნას ხანგრძლივი საცდელი პროცედურის გავლა სჭირდება. ხელოვნური ინტელექტი კი ამ პროცესს რამდენიმე წამამდე დაიყვანს და თან ის ერთდროულად რამდენიმე ცდაზე პარალელურ რეჟიმში შეძლებს მუშაობას. სამედიცინო სფეროში AI-ის ინტეგრაცია პრეპარატების შექმნის და დაავადებების შესწავლის პროცესს არნახული ტემპით დააჩქარებს. ვფიქრობ, რომ ამ ყველაფერს ისეთივე ტრანსფორმაციული გავლენა ექნება მსოფლიოზე, როგორც ერთ დროს ინტერნეტის გამოჩენას ჰქონდა. ცხადია, ასეთი მძლავრი და ჭკვიანი ხელოვნური ინტელექტის შექმნა ძალიან რთულია და ეს პროცესი უამრავ გამოწვევასთან იქნება დაკავშირებული, თუმცა ასეთ პრობლემებთან გამკლავებას სიამოვნებას გვანიჭებს, რადგან Nvidia-ს მთავარი უპირატესობა სწორედ ეს არის. ჩვენ ვაკეთებთ იმას, რაც რთულია და ამით მსოფლიოს უკეთესობისკენ ვცვლით. ხომ არ გაშფოთებთ ხელოვნური ინტელექტის განვითარების სწრაფი ტემპი? რას ფიქრობთ, არის თუ არა საჭირო გარკვეული რეგულაციების შემუშავება? ამ შეკითხვაზე პასუხია კი და არა. საქმე ისაა, რომ ხელოვნური ინტელექტი თვალისმომჭრელი ტემპით ვითარდება და ამას ვერაფერი შეაჩერებს. სწორედ ამიტომ აუცილებელია, რომ კიბერუსაფრთხოების ინდუსტრია განვითარების ამ ტემპს დაეწიოს და შეძლოს ისეთი სისტემის შექმნა, რომელიც AI-ს საფრთხისგან დაგვიცავს. ცხადია, თავისი არსით ხელოვნური ინტელექტი არც ბოროტია და არც კეთილი. მისი ქმედება უშუალოდ დამოკიდებულია მის მართველზე, ხოლო ეს პიროვნება შესაძლოა თაღლითიან კრიმინალი იყოს. ამიტომ კიბერუსაფრთხოებას მომავალში კრიტიკული მნიშვნელობა ექნება. რეგულაციებს რაც შეიძლება, როგორც იცით, მსოფლიოში ათასობით განსხვავებული მარეგულირებელი ორგანოა. თანამედროვე სამყაროში ლამის ყველა პროდუქტი და სერვისი დარეგულირებულია, რაც უსაფრთხოების დაცვას და მაღალი სტანდარტების შენარჩუნებას უზრუნველყოფს. მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი რეგულირებულია, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველა სექტორს ერთი კანონმდებლობა ან ერთი ორგანო არეგულირებს. მაგალითად, საფინანსო სექტორის მარეგულირებელი სამედიცინო სტანდარტებს არ განსაზღვრავს და ეს ლოგიკურიც არის. სწორედ ასეთი მიდგომა უნდა შეირჩეს ხელოვნურ ინტელექტთან მიმართებით. დაუშვებელია ერთიანი მარეგულირებელი ჩარჩოს შექმნა და ეგრეთ წოდებული სუპერ მარეგულირებლის ჩამოყალიბება, რადგან კომპიუტერული სამყარო ისეთივე მრავალფეროვანი და სპეციფიკურია, როგორც რეალური.
ერთ-ერთი კითხვა, რომელსაც ცნობილ ბიზნესმენებსა და ანტერპრენიორებს ხშირად ეკითხებიან, იმ რჩევებს უკავშირდება, რომელთაც ისინი დამწყებ ბიზნესმენებს ან საკუთარი თავის ახალგაზრდა ვერსიას მისცემდნენ. როგორც ჰუანგი ამბობს, ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანმა მიზანი დასახოს და მას ბოლომდე მიყვეს. აუცილებლად უნდა გქონდეს ფუნდამენტური მიზანი, რომლის მისაღწევად ყოველდღიურად იბრძოლებთ. მთელი თქვენი ენერგია და მონდომება მის მიღწევაზე უნდა მიმართოთ და ძალღონე არ დაიშურეთ. შესაძლოა მის მისაღწევად ძალიან დიდი დრო და ენერგია დაგჭირდეთ, თუმცა ეს ამად ღირს. შეეცადეთ გარშემო საყვარელი ადამიანები მკავდეთ და ისინიც თქვენი მიზნისკენ წაიყვანოთ. აი ეს არის ჩემი რჩევა და სწორედ ეს არის NVIDIA-ს ისტორია. აი ასეთი ამბები ხდება NVIDIA-ს და ჯენსენ ჰუანგის თავს, რომელმაც მოახერხა და მსოფლიოს ყველაზე ძვირადღირებული კომპანია შექმნა, რომელიც დღეს ისეთი კომპანიების კლუბში რიცხება, როგორცაა Microsoft-ი და Apple-ი, ტექნოლოგიური გიგანტები, რომელთაც 21 საუკუნე შექმნეს. შესაძლოა ჩვენი დროების დარჩენილი ნაწილი სწორედ ჯენსენ ჰუანგმა და მისი კომპანიის მიერ შექმნილმა პროცესორებმა განსაზღვრონ, რომელთა გარეშე, როგორც ჩანს, ხელოვნური ინტელექტის განვითარება უბრალოდ შეუძლებელია. აი ასეთია NVIDIA-ს ისტორია ჩვენ კი საქმიან საღამოს არანაკლებ მნიშვნელოვანი და საინტერესო საერთაშორისო სიახლეებით ვაგრძელებთ. 24 წლიანი პაუზის შემდეგ პირველად ვლადიმერ პუტინი, რუსეთის პრეზიდენტი, ეწვია ჩრდილოეთ კორეას და მის კოლეგას კიმ ჩენ ინს შეხვდა, რომელთანაც არაერთ საკითხზე ისაუბრა და როგორც ვიცით უკვე ლიდერებმა მიაღწიეს ორ ქვეყანას შორის ორ მხრივ თანამშრომლობას გარკვეულ სტრატეგიულ საკითხებში, რაც ძირითადად მოიცავს სამხედრო და ტექნოლოგიურ ინდუსტრიებს. როგორც ვიცით, პუტინი იძლევა პირობას იმისა, რომ თუკი რომელიმე სახელმწიფო ჩრდილოეთ კორეის წინააღმდეგ გამოიყენებს სამხედრო ძალას, მაშინ რუსეთი დახმარებას გაუწევს ჩრდილოეთ კორეას. ხადია, ეს არ არის ისეთი ვალდებულება, როგორიც მაგალითად ნატოს მეხუთე პუნქტის შემთხვევაშია, მაგრამ გარკვეულ პირობას და გარანტიებს უკვე რუსეთის ფედერაცია ჩინეთის მთავრობას ღიად და კაფიოდ აძლევს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი უკავშირდება თანამშრომლობას სამხედრო საკითხებში. როგორც ჩანს, კორეული და რუსული სამხედრო ძალები ერთად გაევლიან წვრთნებს და ასევე მიიღებენ მონაწილეობას ერთიან სამხედრო ოპერაციებში. აგრეთვე არ არის გამორიცხული, რომ ჩრდილოეთ კორეას გადაეცეს რუსული წარმოების იარაღი, ან პირიქით რუსეთს გადაეცეს კორეული წარმოების იარაღი, რაც თავისი არსი ცოტა არ იყოს და უცნაურად ჟღერს. ასევე კიდევ ერთი საკითხი უკავშირდება გაეროს და ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის მიერ დაწესებულ შეზღუდვებსა და სანქციებს. როგორც პუტინი ამბობს, იგი საჯაროდ გამოიტანს ამ საკითხებს განსახილველად და მოუწოდებს საერთაშორისო საზოგადოებას, რომ ჩრდილოეთ კორეას სანქციები მოუხსნან. ხადია, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ დიპლომატიური ჟესტი, რადგან რუსეთის ამ მოწოდებას ალბათ არც ერთი ჭკუათ მყოფელი სახელმწიფო, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატები, უბრალოდ არ გაითვალისწინებს. თავის მხრივ, გარკვეული პირობები დადო ჩრდილოეთ კორეის ლიდერმაც. ერთ-ერთი არის სწორედ თანამშრომლობის გაღრმავება, როგორც სავაჭრო კუთხით. მე პირადად წარმოადგენ არ მაქვს რა უნდა ივაჭროს ჩრდილოეთ კორეამ საერთოდ რუსეთის ფედერაციასთან, თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი განცხადებები ისმის სამხედრო კუთხითაც და გამოხატავს კიმ ჩენ ინის მზაობას იმისა, რომ რუსეთის ფედერაციას თუკი საჭირო იქნება ჯარებითაც და ტექნიკითაც დაეხმაროს, რაც გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ნებისმიერი სახის ვაჭრობა. ასევე კიმ ჩენ ინი იმასაც ამბობს, რომ ძალიან მარე ის რუსეთს ეწევა, არ ვიცი ის ალბათ ისევ თავისი დაჯაბშრული მატარებლით გამგზავრება რუსეთში, რადგანაც როგორც ვიცით მას თვითფრინავები ცოტა არ იყოს და ეშინია, და ასევე ისიც ვიცით, რომ პუტინი თურმე ჩრდილოეთ კორეაში გამოცხადებული არის კორეელი ხალხის საყვარელ ადამიანად და გმირად, და ისიც ვიცით, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით იყო განთავსებული სპეციალური მონიტორები, სადაც მათი შეხვედრის ფოტოები და ვიდეო მასალა მიდიოდა, მასაც მოქალაქეები უყურებდნენ და რა თქმა უნდა, როგორც ჩრდილოეთ კორეაში შეჩვევიათ, ტაშს უკრავდნენ. ვლადიმერ პუტინის ეს ვიზიტი, რომელიც ჩრდილოეთ კორეაში შედგა, არ არის შემთხვევითი, რადგან რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტი იმყოფება ერთგვარ აზიურ ტურნეზე. ჩრდილოეთ კორეის შემდეგ ის გაემგზავრება სავარაუდოდ ვიეტნამში, ვიეტნამის დედაქალაქ ჰანოიში, სადაც შეხვდება ახლად არჩეულ პრეზიდენტს ტო ლამს. ეს ვიზიტი თავისი არც არის ძალიან საინტერესო, რადგან ვიეტნამი გარკვეულწილად ორმაგ თამაშს თამაშობს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთთან ერთად, რადგან ბოლო პერიოდში ვიეტნამმა უარი თქვა შვეიცარიაში გამართულ უკრაინის მშვიდობის სამიზნე მონაწილეობაში, არ წავიდა იქ ოფიციალური დელეგაცია ვიეტნამისა და სანაცვლოდ ამისა წავიდა ბრიქსის სამიზნე, რაც გარკვეულწილად მიუთითებს იმაზე, რომ არასთქმას დასავლეთისთვის, რეალურად კი არასთქმა დასავლეთისთვის და ის თქმა ბრიქსის წევრი ქვეყნებისთვის, რომელიც არის ნუ თლათ აღმოსავლური, ხო, მაგრამ თლათ აღმოსავლურ
სამი აღმოსავლურ შეკრებას მას ვერ უწოდებთ, რადგან ეგ ბრაზილიას არის მაგალითად. დიდი ხო კომპანიები არა და ქვეყნები არიან წარმოდგენილები, მაგრამ საინტერესო დეტალი ის არის, რომ ვიეტნამს აქვს გაფორმებული ღვა და ყოვლისმომცველი შეთანხმება ორმხრივი ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ანუ მარტო თუ თქვა ძალიან დიდი პარტნიორი არის ამერიკის შეერთებული შტატები ვიეტნამისთვის, თან ამაზე მიუთითებს ის, რომ სულ 4 ქვეყანასთან აქვს მსგავსი ტიპის ხელშეკრულება გაფორმებული ვიეტნამს, ესენი არის რუსეთი, ჩინეთი, ინდოეთი და სამხრეთ კორეა. შესაბამისად ძალიან უცნაურია თუ რას აკეთებს ვიეტნამი, რომელიც ძალიან მცირე ზომის სახელმწიფოა, მას ძალიან დიდი ძალაუფლება არ აქვს გლობალურ გეოპოლიტიკურ არენაზე, მაგრამ ამასთანავე აქვს გარკვეულწილად ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. გვახსოვს ომი იყო ამ ორ ქვეყანას შორის, რომელიც დღემდე ითვლება ომად, სადაც ამერიკის შეერთებული შტატები დამარცხდა ვიეტნამში ბრძოლისას. ეს ყოველთვის განსხვავება ფაქტია, მაგრამ დღეს უკვე სხვანაირი ვითარება გლობალურ გეოპოლიტიკურ ბაზარზე, გლობალურ გეოპოლიტიკურ არენაზე, ასე რომ ნახოთ როგორ განვითარდება ესეც და რა პოლიტიკის გატარებას გააგრძელებს ვლადიმერ პუტინი. დიდი სახელმწიფოებიდან დროა დიდ კომპანიებზე გადავინაცვლოთ და ვისაუბროთ პლანეტის ყველაზე მსხვილ საინვესტიციო ჰოლდინგზე, რომელმაც ორიგი ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტიცია განახორციელა, რომლის შესახებაც ახლა საქმე საღამოში დღის რიცხვის ფორმატში ვისაუბრებთ. ლეგენდარული ამერიკელი ინვესტორის უორენ ბაფეტის საფინანსო ჰოლდინგმა Berkshire Hathaway ენერგეტიკულ კომპანია Occidental Petroleum-ში ინვესტიცია $15 მილიარდამდე გაზარდა, რაც ჩვენი დღევანდელი დღის რიცხვია. საინვესტიციო ჰოლდინგი ამჟამად ენერგოგიგანტის 29%-იან წილს ფლობს. აღსანიშნავია, რომ გასულ წელს ენერგეტიკული ბაზრისა და საფონდო ბირჟების მარეგულირებელი კომისიისგან Berkshire-მა სპეციალური ნებართვა მიიღო, რომელიც საფინანსო ჰოლდინგს Occidental-ის 50%-იანი წილის შეძენის უფლებას აძლევს. ექსპერტთა ნაწილის ვარაუდით, 50%-იანი წილის შეძენის შემდეგ Berkshire Occidental-ს სრულად გამოისყიდის და მის მრავალფეროვან საინვესტიციო პორტფელს კიდევ ერთ წარმატებულ და მსხვილ კომპანიას დაამატებს. ამის გავრცელების ფონზე Occidental Petroleum-ის საბაზრო კაპიტალიზაციამ $14 მილიარდამდე ნიშნულს მიაღწია. საგულისხმოა, რომ ლეგენდარული ამერიკელი ინვესტორის წინამძღოლობით Berkshire Hathaway მსოფლიოს ყველაზე წარმატებულ საინვესტიციო ჰოლდინგად იქცა. ის ამჟამად მსოფლიოს ყველაზე ძვირადღირებული კომპანიების რეიტინგში 80 მილიარდიანი კაპიტალიზაციით მეცხრე ადგილს იკავებს. ომაჰელი ორაკული კი ექსპერტთა დიდი ნაწილის შეფასებით ყველა დროის ყველაზე წარმატებული და გონიერი ინვესტორია. Forbes-ის მიერ ბაფეტის ქონება $134 მილიარდად არის შეფასებული. მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანების რეიტინგში კი იგი მერვე ადგილს იკავებს. აი ესეთი იყო დღევანდელი დღის რიცხვი ჩვენ კი საქმიან საღამოს ზუსტად ერთ წუთში გავაგრძელებთ რეიტინგების ფორმატში, რომელიც Euro 2024-ს უკავშირდება. პაპირებ ამერიკაში ჩავიდა 40 ქართველი ბიზნესმენის თანხლებით, რათა იქ ბიზნეს კავშირებსა და ინვესტიციებზე ისაუბრონ. ამის შესახებ საქართველოს ამერიკის ელჩმა რობინ დანიგანმა ინტერპრეს ნიუსთან ინტერვიუში განაცხადა. მის თქმით, შეხვედრა შედგება თეთრ სახლში შეერთებული შტატების ვაჭრობის მდივანთან. ფილსერვის ჯგუფის დირექტორი დავით ფაჩული ამბობს, რომ ლილოს ნაგავსაყრელზე რამდენიმე პროექტის განხორციელება გეგმაში და მათ შორის არის გაზშემკრების მოწყობა, რადგან საუბარი 2019 წელს დაიწყო. ნაგავსაყრელზე გაზშემკრები ნაგებობის მოწყობაზე ტენდერი წლის ბოლოს გამოცხადდება. საქართველოს მთავრობამ გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფლებში 6 თებერვალს სტიქიის შედეგად დაზარალებული სახლების რეაბილიტაციისთვის 900 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების გამარტივებული შესყიდვისთვის განკარგულება გამოსცა, რომლითაც სტიქიით დაზარალებული მოსახლეობა სახლის სახურავების შეკეთებას შეძლებს. ათვეში თბილისის ღია სივრცეში ძაღლის საბელის ან ალიკაპის გარეშე ყოველთვის 24 ჯარიმა დაიწერა. ინფორმაცია BMG-ს თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოდან აცნობებს. ევროპის 2024 წლის საფეხბურთო ჩემპიონატი დაიწყო და შეიძლება ითქვას გახურდა კიდეც. საქართველოს ნაკრები მართალია პირველ მატჩში დამარცხდა, მაგრამ ჩვენმა ბიჭებმა შესანიშნავი ბრძოლა აჩვენეს და გულშემატკივართა გულები დაიპყრეს. საქმე საღამოში დღეს კვლავ ფეხბურთზე და ევროპის ჩემპიონატზე მოგიყვებით, მაგრამ არც რიცხვებს დაგაკლებთ, რადგან დღევანდელი რეიტინგები Euro 2024-ის ყველაზე ძვირადღირებულ 11-ს ეხება იმ ფეხბურთელებს, რომელთა ჯამური ღირებულება ტრანსფერმარკტის მიხედვით €1.240 მილიარდ შეადგენს. ამ რეიტინგისთვის 3-4-2-1 სქემა შევარჩიეთ, რადგან სწორედ ეს განლაგება გვაძლევს ევროპის ჩემპიონატის ყველაზე ძვირადღირებულ შემადგენლობას. მაშ დავიწყოთ
ჩვენი რეიტინგი მეკარით. პირველ ადგილზე ვხედავთ ჩვენ დიოგო კოშტას, პორტუგალიელ მეკარეს, რომელიც შეფასებულია 40 მილიონ ევროთი, ის არის 24 წლის, ის არის პორტოს აღზრდილი და მსოფლიოში ითვლება ერთ-ერთ ყველაზე პერსპექტიულ და საინტერესო მეკარეთ, მაგრამ მნიშვნელოვანი არის გარემოება, რომ ის ღირს მართალია 40 მილიონი, მაგრამ ამ რეიტინგში ძალიან ახლოს ჩვენ ვხედავთ ქართულ მეკარე გიორგი მამარდაშვილსაც, რომელიც ვალენსიას ღირსებას იცავს და რომლის საბაზრო ღირებულება არის 35 მილიონი ევრო, ასე რომ სულ რაღაც 5 მილიონი ევრო დააკლდა მამარდაშვილს იმისგან, რომ ყოფილიყო ყველაზე ძვირადღირებული მეკარე ევროპის 2024 წლის საფეხბურთო ჩემპიონატზე. დრო გადავინაცვლოთ ჩვენი რეიტინგის შემდეგ მოთამაშეზე, რომელიც პოზიციით არის მცველი, ეს არის რუბენ დიაში, რომელიც არის შეფასებული ტრანსფერმარკტზე 80 მილიონ ევროთი. იგი 27 წლისაა და იგი მანჩესტერ სიტის ღირსებას იცავს, მოგახსენებათ, მან გასულ წელს ჩემპიონთა ლიგაში გამარჯვებაც მოახერხა, შესაბამისად ის ითვლება ბაზარზე ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად და თანაც ნიჭიერ მცველად, რომელსაც გამოარჩევს სისწრაფე და ტექნიკურობა. გადავიდეთ კიდევ ერთ მცველზე, ეს არის უილიამ სალიბა, რომელიც არის ფრანგი, ის იცავს ლონდონის არსენალის ღირსებას. სალიბა შეფასებულია 80 მილიონ ევრო და ის არის 23 წლის. აქვე ვიტყვი, რომ ამ სიაში ძირითადად ახალგაზრდა ფეხბურთელები არიან მოხვედრილი, რაც განპირობებულია სწორედ მათი პოტენციალით. უილიამ სალიბა იცავს ლონდონის არსენალის ღირსებას, როგორც გითხარით, და საინტერესო ფაქტი არის ის, რომ 2023-2024 წლების სეზონში ის გახდა არსენალის ისტორიაში პირველი მოთამაშე, რომელმაც პრემიერ ლიგაში მთელი სეზონი გაატარა, ისე რომ ყველა წუთი ითამაშა, ანუ აბსოლუტურად არასდროს არ გასულა ის სათამაშო მოედნიდან, ჯამში მას დაუგროვდა 3420 წუთი პრემიერ ლიგის ერთ სეზონში. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო პიროვნება გვყავს აგრეთვე მცველი, ეს არის ალესანდრო ბასტონი, რომელიც არის მოგახსენებათ 25 წლის და იგი შეფასებული არის ბაზარზე 70 მილიონ ევროთ. ის არის წარმოშობით იტალიელი, თუმცა გერედა ზუსტადაც რომ იცავს ინტერის მილანის ღირსებებს, ამ შემთხვევაში თავისი სამშობლოს წარმომადგენელი არის გუნდის მხრიდანაც. ითვლება ერთ-ერთ საკმაოდ პერსპექტიულ ფეხბურთელად, შესაბამისად მისი საბაზრო ღირებულებაც არის საკმაოდ მაღალი. კიდევ გადავინაცვლოთ უკვე ნახევარმცველებს და აქვე გეტყვით იმას, რომ ნახევარმცველების შემდეგობის ფასი როგორც წესი გაცილებით უფრო დიდია ვიდრე მცველების. დეკლან რაისი არის პირველი ნახევარმცველი ჩვენს რეიტინგში, ინგლისის ღირსებას იცავს, ეს 25 წლის ფეხბურთელი, რომელიც შეფასებულია 120 მილიონ ევროთ, ის იცავს, როგორც გითხარით, ახლა უკვე სხვა გუნდს, მაგრამ West Ham United-ის ფაქტობრივად ლეგენდად ითვლება და ჩატარებული აქვს იქ 255 მატჩი, შემდეგ კი გადავიდა არსენალში, რომელმაც გადაიხადა თავის დროზე 100 მილიონი ფუნტი ამ ადამიანში და ის გახდა ინგლისის ყველა დროის ყველაზე ძვირადღირებული ფეხბურთელი. ამ ტიტულს ის ინაწილებს კიდევ ერთ ინგლისელ ფეხბურთელთან, ჯეკ გრილიშთან. დრო გადავიმსოთ კიდევ ერთ ნახევარმცველზე და როგორც გიორგი შენახსენე, ნახევარმცველები ზოგადად შედარებით უფრო მაღალი ღირებულებით გამოირჩევიან, 120 მილიონ ევროსთან გვაქვს უკვე საქმე და ეს არის როდრი, 27 წლის პიროვნება, რომელიც თამაშობს მოგახსენებათ მანჩესტერ სიტიში და მას მოგებული აქვს ჩემპიონთა ლიგა. როდრის შესახებ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მას მთელი კარიერა პრინციპში წინ აქვს, რადგანაც 27 წლის არის და ზუსტად ასაკი არის რეალურად ის მთავარი ფაქტორი, რაც ზოგადად ფასების შედგენის პროცესში ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს, მაგალითად კრიშტიანო რონალდოს ღირებულება ბაზარზე არ არის ახლა ისეთი მაღალი, როგორიც შეიძლება ყოფილიყო 10 წლის წინ. კიდევ ერთი ნახევარმცველი, რომელიც ევრო 2024-ის ყველაზე ძვირადღირებული 11 ულის ჩამოთვალში მოხვდა, არის გერმანელი ფეხბურთელი, ეს არის ფლორიან ვირცი, მისი შეფასებული არის 130 მილიონად მისი ღირებულება და ის არის 21 წლის და მის შესახებ საინტერესო ფაქტი ის არის, რომ ის განეკუთვნება ბაიერ ლევერკუზენის რიგებს, ლევერკუზენთან დაკავშირებით კი ყველამ კარგად გვახსოვს, თუ რა გააკეთა ამ გუნდმა გასულ სეზონში ჩაბი ალონსოს თამადობით. ფაქტობრივად ყველა თამაში მოიგო, ბოლო კონფერენციის ლიგის ფინალს თუ არ ჩათვლით საფუძვლად იქ დამარცხა, მაგრამ მიუხედავად ამისა გუნდში დამკვიდრდა never lose-ის ფილოსოფია, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ეს გუნდი უბრალოდ თამაშებს არ აკეთებს. დრო გადავინაცვლოთ შემდეგ ფეხბურთელზე, ეს იქნება ჯუდ ბელინგემი, რომლის შესახებაც უნდა ვთქვათ, რომ ის არის სულ რაღაც 20 წლის, მაგრამ მისი ღირებულება უკვე არის 180 მილიონი ევრო, რაც საერთოდაც მსოფლიოში დაფიქსირებული ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. საერთოდაც ბელინგემი 17 წლის ასაკში უკვე იყო ისტორიაში ყველაზე ძვირად შეფასებული ფეხბურთელი, რაც მის პერსპექტიულობაზე მიუთითებს. იგი თამაშობს რეალის მადრიდში, შესაბამისად მას უკვე აქვს მოგებული ჩემპიონთა ლიგა და ალბათ წინ ძალიან ბევრი გამარჯვება ელის, რადგანაც მადრიდთან ერთად გამარჯვება, როგორც იცით, საკმაოდ მარტივია. ბელინგემში, როგორც ხედავთ, ინვესტორები
და ფეხბურთელები ძალიან დიდ პოტენციალს ხედავენ ეს ყველაფერი კი რა თქმა უნდა რიცხვებშიც მკაფიო თაისახება. კი, ბელინგემი არის ერთ-ერთი ყველაზე პერსპექტიული ადამიანი საერთოდ, რომელსაც ფეხბურთი ოდესმე უთამაშია. ასევე პერსპექტიული შეიძლება ნაკლებად პერსპექტიული, მაგრამ ასევე პერსპექტიული არის უკვე შემტევების კატეგორიაში პირველი რომლის შესახებ მოგიყვებით არის ბრაზილიელი ლეაუ, რომლის ფასი არის დაახლოებით 90 მილიონი დოლარი, ის არის 25 წლის და ის გამოირჩევა საკუთარ სისწრაფით, ტექნიკურობით და მოქნილობით და გარკვეულწილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაფაელ ლეაუ არის ხუჩა კვარაცხელიას ერთგვარი არჩნემესისი, მისი მთავარი მტერი ბჭყალებში, რადგან ის თამაშობს მილანში და გასული სეზონის ისევე როგორც მის წინა სეზონის განმავლობაში ძალიან ხშირად იყო საუბარი იმის შესახებ, თუ ვინ არის საუკეთესო მარცხენა გარემარბი იტალიის საფეხბურთო ლიგაში, არის ეს ხუჩა კვარაცხელია თუ არის ეს რაფაელ ლეაუ. Дрова გადამილოსოთ ფეხბურთელზე, რომელსაც ბევრი მიიჩნევს უკვე თანამედროვე ეპოქისა და თაობის საუკეთესო მოთამაშედ, ეს არის კილიან მბაპე, 25 წლის ფრანგი შემტევი, რომლის ღირებულებაც ასევე არის ფაქტობრივად რეკორდული 180 მილიონი ევრო. იგი მოგეხსენებათ PSG-ში თამაშობდა, თუმცა კონტრაქტის დასრულების შემდეგ მას აუხდა ოცნება და ის გადავიდა რეალის მადრიდში, სადაც უკვე ახალი გუნდის პოზიციიდან გააგრძელებს თავისი მოვალეობის შესრულებას. მას აქვს მოგებული მსოფლიო ჩემპიონატი, თანაც ძალიან სანახაობრივად აქვს მოგებული და მეორედაც ჰქონდა შანსი, რომ კიდევ ერთხელაც მოეგო არგენტინის წინააღმდეგ, თუმცა რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში გამარჯვების მოპოვება ვერ შეძლო, მაგრამ ისეთი ნერვიულობა მოჰყვა მას, რომ კარგად გახსოვს კადრები, ქვეყნის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი როგორ ამშვიდებდა მას მოედანზე, სხვადასხვაგვარად მაკრონთან დაკავშირებით მას ცოტა არ იყოს და შელაპარაკებებიც მოსვლია ერთი ორჯერ და ბაპე საფრანგეთში ითვლება ამავდროულად ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ადამიანადაც. კიდევ ერთი შემტევი, რომლის შესახებ დღეს მოგიყვებით, არის ინგლისელი ფილ ფოდენი, რომელიც იცავს მანჩესტერ სიტის ღირსებას და შეფასებულია 150 მილიონ ევროთ. ის არის ერთ-ერთი ყველაზე ზვირადღირებული ფეხბურთელი პლანეტაზე, რადგან ის არის 24 წლის ძალიან ნიჭიერი, განსაკუთრებული საფეხბურთო IQ-თი დაჯილდოვებული ფეხბურთელია, რომელიც სხვა შორის თავიდან ბოლომდე არის მანჩესტერ სიტის ეგრეთ წოდებული პროდუქტი, რადგან 4 წლის ასაკში შევიდა ის მანჩესტერის აკადემიაში და მას შემდეგ სიტის აკადემიაში და მას შემდეგ იცავს ლურჯების ღირსებას მანჩესტერში და თან ის იმდენად მნიშვნელოვანია ამ კლუბისთვის, რომ ფაქტობრივად ყველა ხარჯი, რომელიც ფოდენს და მის ოჯახს წლების განმავლობაში ჰქონდათ, მათ შორის სწავლა და ასე შემდეგ, გადახდილი არის სწორედ კლუბის მიერ, რაც ითვლება ეგრეთ წოდებულ ინვესტიციად ამ ფეხბურთელში, რომელიც გარკვეულწილად უკვე მიიღო გუნდმა უკან იმ ტიტულების სახით, რომელიც ფოდენმა მიიღო და შეიძლება ფინანსურადაც მიიღოს მას შემდეგ, თუ კი გადაწყვეტს ამ ფეხბურთელის გაყიდვას. მოკლედ, ასეთი იყო დღევანდელი რეიტინგები, გადავწყვეტეთ პლანეტის, ნუ პლანეტის თუ არა, ევროპის ყველაზე აქტუალური თემის შესახებ მოგიყვეთ, რომელიც არის ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატი. მომდენო რეიტინგს ჩვენ ტრადიციულად მომდენო 4 შაბათ შემოგთავაზებთ. საქმეის საღამო კი ამით დასრულებულია. წინ თელარგელანტია საავტორო გადაცემა წერტილი გელით. ამ მშვიდობის. მომავალ შეხვედრამდე.